ეს ის აუდიო მასალაა, რომელიც იმედმა ექსკლუზიურად მოიპოვა. ჩანაწერში მოსამართლე სოსო გოგაშვილის ნდობით აღჭურვილ პირს ესაუბრება. აუდიო ფაილის მოსმენისთანავე ირკვევა, რომ სუსისყოფილი მაღალჩინოსანი ვაბანგზეა წასული და სასამართლო ხელისუფლების შანტაჟს ცდილობს. დამეხმარებით, დამეხმარებით, თუ ვერ დამეხმარებით, არც დამეხმარებით, თუ დრო ძალიან ცოტა აღგდებით. ხო, დაიპირებ თავისას აგრძელებს და ჩათვალეთ ხუთი, რომ დრო საერთოდ არ არის. ლევან მურუსიძე იმედის კვირას სოსო გოგაშვილის წარმომადგენელთან შეხვედრების ქრონოლოგიას უყვება. მოსამართლე ამბობს, რომ ჯამში ალეკო სამხარაძეს სამჯერ შეხვდა. პირველი კომუნიკაციისას გოგაშვილი აღკვეთის ღონისძიების სახით გირაოს შეფარდებას ითხოვდა. მეორე სუსისყოფილი მაღალჩინოსანი ქონების დაყადაღების საკითხს აპროტესტებდა. მესამე შეხვედრას კი წინ სუსისყოფილი მაღალჩინოსნის წერილი უძღოდა სოციალურ ქსელში. ამას მოყვა წერილი მიშა ჩინჩალაძის მიმართ, რომ მან თითქოს მოახდინა დავალება სუსის თელ სამსახურზე, რაც ნუ აბსურდი არის რა. და შესაბამისად სოსო გოგაშვილს დაავალა, რომ მას მოსამართლე ბესო ალავიძეზე, რუსთავის საქმეზე მოეხდინა ზეწოლა. და ამ წერილის გამოქვეყნების შემდეგ უკვე მესამედ მოითხოვა ჩემთან შეხვედრა. და მესამე შეხვედრის მიზანი იყო ის, რომ აი გამოქვეყნდა წერილი, განახა რომ თუ მას ჩვენ არ დავეხმარებოდით, ანუ საბოლოო ჯამში გააგრძელებდა, ვიჩომს ჩვენს ხილებას და ანუ საბოლოო ჯამში დაგვწამებდა იმ ცილის წამებას და მოახდენდა იმ ცილის წამებას და დააბრალებდა სასამართლოს და მეპირადა და თქვა მიშა ჩინჩალაძეს ისეთ თემებს, რომელიც საერთოდ არ იყოს ნამდვილი, მაგრამ იქნებოდა ცილის წამება და ამაზე ჩვენ ვერ გავთეთრდებოდით. რატომ გადაწყვიტა გოგაშვილმა სააპელაციო სასამართლოს მოსამართლესთან კონტაქტზე გასვლა, მაშინ როდესაც მისი საქმე ჯერ კიდევ საქალაქო სასამართლოში იყო? მე რაღაცა სააპელაციო სასამართლოში მუშაობ და შესაბამისად ხა იცით, რომ მიშა ჩინჩალაძე არის ჩემი მეგობარი, რომელიც არის სასამართლოს თავმჯდომარე, როგორც ახსენე და ასევე იმ საგამოძიებო კოლეგიის თავმჯდომარე, რომელიც იხილავს მისი ქონებების ყადაღის საკითხსა და აღკვეთის ღონისძიების საკითხს. ეთქობა ჩათვალა, რომ აი ეს ერთიანად განგარემოება განაპირობა ის, რომ ჩვენ დაგოვალდებულა რატომღაც თავისი ჭკუით, რომ ჩვენ და ჩავრევლიყოთ მოსამართლის კონკრეტული მოსამართლის საქმიანობაში და მას დახმარებოდით ციხიდან გამოყვანაში და თქვათ დაუსაბუთებელი ქონების დაყადაღება აგოცილებინდა თავიდან. ნუ მე ესე ვფიქრობ, რომ მოვიდა თან 25 წლიანი მასთან მაკავშირებდა ნაცნობობა. გენერალურმა პროკურატურამ ლევან მურუსიძის საჩივრის შესწავლა უკვე დაიწყო. სავარაუდო მუქარა შანტაჟი და სასამართლოს წინააღმდეგ მიმართული დანაშაულის ნიშნები. უადო მოსამართლე ამბობს, რომ გამოქვეყნებული აუდიო ჩანაწერი მის ხელთ არსებული ერთადერთი მტკიცებულება არაა. მეორე შეხვედრაზეები რატომ არ მოხდა თქვენ ჩაწერა? და რა იცით რა მოხდა და როგორ მოხდა? მე ვთქვი, რომ აქვს მოტკიცებულებები, უბრალოდ ეხლა არ მინდა მე საუბარი. და შესაბამისად მე პროკურატურაში განცხადებით მიმართე, მე ვთქვი, რომ არ მოტკიცებულებები. და შესაბამისად ამტკიცებულებებს უკვე მის გამოვაქვეყნე, რაც საზოგადოებისთვის საკმარისი იყო იმის დასადასტურებელი, რომ ტყუის. დადარჩენი ეხლა რაც არის და როგორც არის, მე პროკურატურაში ვაკ მიმართული და შესაბამისად დანარჩენს იქ გავაგრძელებ. ლევან მურუსიძესთან ჩაწერილი ამ ექსკლუზიური ინტერვიუს შემდეგ ცხადია ალეკო სამხარაძეს დაუკავშირდით. პირველადი კომუნიკაციისას სოსო გოგაშვილის დაცვის უფროსმა გითხრა, რომ თავად დაგვიკავშირდებოდა. გოგაშვილთან სავარაუდო კონსულტაციების შემდეგ სამდღიანი თხოვნის მიუხედავად იმედის კვირის კითხვებს სამხარაძემ არ უპასუხა და ინტერვიუზე უარი გითხრა. გამარჯობა ბატონო ალეკო, იმედის კვირიდან გიკავშირდებით. ინტერვიუს ჩაწერა გვინდა თქვენთან მაქსიმუმ 5 წუთი გავრცელებულ აუდიო ჩანაწერთან დაკავშირებით. ახლა ვერ მოგცემთ ინტერვიუს. ხვალ ზეგ სატელეფონოზეც არ იქნება პრობლემა. მით უმეტეს სატელეფონოს. მე თვითონ დაგიკავშირდებით. ხომ არ გადაგიწყვეტიათ რამე ბატონო ალეკო? ბატონო ალეკო, დღეს გადის რეპორტაჟი. თუ არ ჩაგვეწერებით, თქვენი პოზიციის გარეშე გავა ეთერში. ვერ ჩაგეწერებით. საპატიმროში მყოფმა გოგაშვილმა ოპოზიციური პარტიების დღის წესრიგით მიზანში ორი მოსამართლე, ლევან მურუსიძე და მიხეილ ჩინჯალაძე ამოიღო. ის სასამართლოს წინააღმდეგ მიმართული იმ კამპანიის მონაწილე გახდა, რომელიც წლებია მიმდინარეობს. კონკრეტული პოლიტიკოსები და პოლიტიკური ძალები, ასევე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვადასხვა აქტორები, ასევე სამოქალაქო აქტივისტები, ამას არც მალავენ, რომ დიდი სურვილი აქვთ, რომ გავლენა, მეტი გავლენა ქონდეთ სასამართლოში მიმდინარე პროცესებზე და ის, რომ სასამართლო დღითი დღე უფრო დამოუკიდებელი ხდება და ასეთი გავლენები მათ ვერ მოიპოვეს, ნუ ბუნებრივია მათთვის მიუღებელი არის და ამიტომ ხდება ესე ვთქვათ გარედან ამ კამპანიის აგორება.
გამოცხადება, ყოველად მიუღებელი და ჩემი აზრით სამართლიანი კამპანიის აგორება სასამართლოს მიმართ, აი ასეთი აქტორების გამოყვანით, რომელიც სიცრუეზე და ცრუ ინფორმაციაზე დაყრდნობით ცდილობენ, რომ მოახდინონ სასამართლო სისტემის დისკრედიტაცია. სოსო გოგაშვილის სამართალდამცველებმა 16 ივლისს დააკავეს. პროკურატურა სუსის ყოფილ მაღალჩინოსანს უფლებამოსილების გადამეტებას და პერსონალური ინფორმაციის უკანონოდ მოპოვება გავრცელებას ედავება. ამ ორ საქმეზე მიმდინარე გამოძიების პარალელურად დაყადაღებულია გოგაშვილის, მისი ოჯახის წევრებისა და ახლო ნათესავების სახელზე რეგისტრირებული ქონება. თბილისში, კახეთის რეგიონში, ხონის მუნიციპალიტეტში, მარტყოფსა და დაბა ბაკურიანში მდებარე ჯამში 34 მიწისნაკვეთი, 4 საცხოვრებელი ბინა და სიღნაღში მდებარე სასტუმრო. ასევე დაყადაღდა 13 ავტომობილი, 3 სასოფლო სამეურნეო ტექნიკა, 3 მოტოტექნიკა და 15 ცეცხლსასროლი იარაღი. ახლა ყველა ამ ქონების შესაფასებლად ექსპერტიზაა დანიშნული. გამოძიება ახლა გოგაშვილის წინააღმდეგ მტკიცებულებებს სავარაუდოდ შემოსავლების უკანონო ლეგალიზების მიმართულებით აგროვებს და არ არის გამორიცხული სუსის ყოფილ მაღალჩინოსანს კიდევ ერთი ბრალი წარუდგინონ.